ახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით, ახეთში მომხდარი ძლიერი სტიქიდან 10 დღეში, რომლის შედეგად 40 სოფელი განადგურდა რეგიონის რამდობლებმა და მათმა მოადრილებმა, ცენტრალური ბიუჯეტიდან ხელფასის 2 ოდენობა მიიღეს. პრემიების სახით რამდობლებმა 6000 ლარი აიღეს, რამდობლის მოადრილებმა კი 3000 ლარი. პრემიების აღების შესახებ ინფორმაცია ახეთის საინფორმაციო ცენტრს ურჯანის რამდობლის მოადგილე დავით ბეჟაშვილმა დაუდასტურა. ბეჟაშვილი ამბობს, რომ პრემია სტიქიის შემდეგ დათენებული ღამეები სანაცვლოდ მიიღეს. ადგილობრივები ამის გამო პროტესტს გამოთქვამენ, მათთვის მიუღებელია ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ამხელა თანხები მიიღონ მაშინ, როცა მათ ოჯახებს შიმშილობა ემუქრებათ. შეიძლება სტიქიი დაზარალებულ ოჯახებს მთავრობამ თავდაპირველად შხამთი მიკატები დაურიდა სეტყვისთან დაზიანებული ბაღვენახის შესაწამლად. შემდეგ 2 ტომარა ფქვილი 10 კილოგრამი შაქრის ფქვილი და 3 ლიტრი ზეთი დაარიდეს. მოგვიანებით კი 5 კილოგრამი კარტოფილი და 2 ცალი სარეცხის ფქვილი. ამასთან პრემიერ-მინისტრის განცხადებით სტიქიი დაზარალებულთა პირველი კატეგორია აგვისტოში 1300-დან 1500 ლარამდე, მეორე კატეგორია 800-900 ლარს, მესამე კი 300-500 ლარს მიიღებს. სტიქიი დაზარალებულ გლეხებს სასოფლო სამეურნეო სამუშაოებისთვის აღებული საბანკო კრედიტის დაფარვა 1 წლით გადაუვარდათ. აღარ ვიცით, სად წავიდეთ. წყალში ტივტივები და ბურღები გააკეთეთ. ამოჭრეს პოლები, შემოდით და ნახეთ, რომ წყალი ჩასულიყო, ვერ გამოვიდა ყანეთ სახლიდან წყალი. ეხლა მეუბნე, ეხლა იძახიან, რომ სათა გაზი და წყალი მიდგა, დედა, იმას არ გადაგიხურამთო. მოდით და ნახეთ, იქ ტრიალებ, კრაუტიც იქ მიდგა. მაგიტე ზაფხულში ჰაერის უკმარისობა მას და იქავარ. თუ მაგას იძახიან, რომ ამ თექვს ის პრემიები რედიკო ხალხს დაურიგონ, რეებს ლაპარაკობენ, ხალხი მშიერი წყდება. მაგენმა 3000 და 6000 თუ მიიღეს ჩვენა, მე ისიც გავიგე, ჩვენ ისიც გავიგო, გურჯაში დაარიგეს ეს დახმარება ფულები და ჯერ ბაჩნაძიანი გურჯანის რაიონში ყველაზე ძალიან განადგურდა. 100% ვენახიც გამინადგურდა, სიმინდი, ეზო, სახლი, ყველაფერი. არკეტები ამიხადა სახლში, ანუ ჩემ ანთილის გაკეთებულთო და ჩვენი კი არა. ჩვენ პენსიით რას გავაკეთებთ? შიმრები ვართ, შიმრები.